არასდროს მქონდა ჩემი ოთახი, ანუ პირადი სივრცე, სადაც ჩავიკეტებოდი, ვიქნებოდი ჩემთვის ცალკე, მოვუსმენდი იმ მუსიკას, რომელიც მე მინდა, წავიკითხავდი წიგნს, არავინ რომ არ შემაწუხოს და მეც არავინ რომ არ შევაწუხო. პატარა რომ ვიყავი, მე და ჩემ ძმას ერთი ოთახი გქონდა. მერე რომ გავიზარდეთ, მე უკვე გადავედი ბებიასთან ოთახში. 17 წლის ასაკში უკვე იცით რომ ჩემმა მეუღლემ მომიტაცა. რა თქმა უნდა, გქონდა ჩვენი ცალკე ოთახი, მაგრამ რადგან ვცხოვრობდი დედამთილთან, მამამთილთან და მულთან ერთად, ცალკე ოთახში ვიკეტებოდი მხოლოდ ღამე, როცა არც წიგნის წაკითხვით თავი აღარ მქონდა, არც მუსიკის მოსმენის. მერე მარტო რომ დავრჩი, სულ ვიყავი ან ჩემ შვილთან ერთად ერთ ოთახში, ან დედაჩემთან. ახლა კიდე მირასთან ერთად ვარ. თუ შევდივარ ოთახში და ვკეტავ კარებს, იმისთვის რომ ჩავწერო პატარა ვიდეო, იმ წუთშივე მოდის ან მირა, ან დედაჩემი და მეკითხებიან, რა ხდება, რა მოხდა, რატომ ჩაკეტე კარები? ახლაც ამ ვიდეოს რო ვახმოვანებ, ვარ ჩაკეტილი აბაზანაში იმისთვის, რომ არავინ არ შემაწუხოს. ფიქრობ, რომ ყველას უნდა გქონდეს პატარა პირადი სივრცე. თქვენ გაქვთ თქვენი ცალკე ოთახი?